გამარჯობა. ძალიან მომწონს ცნობილი ადამიანების ბრძნული გამონათქვამები. მაგრამ ეს გამონათქვამები ბრძნული მეჩვენება მხოლოდ იქამდე, სანამ მას ვინმე გამოყ***ული არ გაიმეორა. ეს ვილაპარაკებ რომელი ბრძნული გამონათქვამი, რა დროს არის ნათქვამი, რატო არის ნათქვამი და არი თუ არა საერთოდ ბრძნული. დავიწყოთ. რიხნერი ამბობდა. ადამიანი ერთადერთი არსებაა, რომელმაც იცის, რომ უნდა მოკვდეს. მართალია. მაგრამ ეს ისეთი გამონათქვამია, რომ ამას კაბინეტში ვერ მოიფიქრებ. ვერც ბიბლიოთეკაში, ვერც სამუშაო პროცესში. დაახლოებით ასე დროს მოიფიქრა, ეტყობა ცოლმა უთხრა, რომ რიხნერ მიდი ერთ ქათამი დამიკალიო და წავიდა ეს და ქათამი ხო იცით რომ მიყავს დასაკავს რა უაზრო სახეა ქათამი და მაშინ მოიფიქრა ეს გამონათქვამი და რომ დაკლა ეს ქათამი მე დაამატა რომ ადამიანი ერთადერთი არსებაა რომელმაც იცის რომ უნდა მოკვდეს მაგრამ ქათამი ერთადერთი არსებაა რომელიც რომ მოკვდება მერეც ვერ ხვდება რომ მოკვდეს ფარე ლეონი ამბობდა არ შეიძლება გინდოდეს ის, რაც არ იცი. ეს ეტყობა ქართველ ქალებს არ იცნობდა. კარამზინს უთქვამს. ჯობია გმირის ქურივი იყო, ვიდრე ლაჩრის ცოლი. რა სისულელი. ჯერ ერთი მე არც ერთი არ მინდა რომ ვიყო. მეორეც დღისით კი кайია. რომ დაუშვათ გმირის ქური ვიხარ ვიდრე ლაჩრის ცოლი. რო დაღამდება? რა ჯობია ლაჩარი ცოცხალი რო გეფერება თუ გარიგო. ჰიუგო, ყველაფერს რასაც აქვს დასაწყისი, აქვს დასასრულიც. ამას არ უნახავს არასდროს 11 ლარიანი შაურმა ერთი. ой როან თავზე პასკალი ჭირში ჩავარდნილი კაცი ხვის უბედურებას ვერ გაიზიარებს ეს მართალია მე მაგალითად ბანკის იმხელავალი მაქვს რომ ხვის უბედურებას კი არა ჩემ სხვა უბედურებებსაც ვერ ვიზიარებ დანტონი არაფერია იმაზე რთული ვიდრე თავიდან აღზარდო ცუდა დაღზრდილი აი ამიტომ უნდა ჩაიდოს მთელი ფული ბავშთა ფეხბურთში. მარკესი აცხონოს ღმერთმა ამბობდა. არავინ არ იმსახურებს შენ ცრემლებს და თუ ვინმე იმსახურებს ის არასოდეს აგატირებს შენ. ეს იცით როგორი გამონათქვამი. Facebook-ზე რო გოგო სურათებს დებს ყოველდღე და არავი რო არ ულაიქებს და მე ბზნული გამონათქვამების პოსტვაზე რო გადადის. დაახლოებით ეგ. სენეკა. თუ გინდა ყველაფერი დაიქვემდება, რომ ჯერ საკუთარი გონება უნდა დაიმორჩილო. ამა რაღაცა მოწია ეტყობა. და ძალიან ცუდად იყო და ცდილობდა რომ რაღაცით დაეწყო თავის გადარჩენა და პირველი აქამდე მივიდა. ჰაბარდი. მეგობარი არის ის, ვინც ყველაფერი იცის შენს შესახებ, მაგრამ მაინც უყვარხარ. მართალია, და ამას გაგძელებაც აქვს. ხოლო ის, ვინც არაფერი არ იცის შენზე და მაინც უყვარხარ, არის ქართველი ამომრჩეველი. პლინუსი. სიცოცხლე დაავადება, რომელიც იწვევს სიკვდილს. ხო უნდა გაცხო ახლა. რა არის? საგანმანათლებლო. ძიუსოლი. თუ არ ძანმიც მთელი ქვეყნის მბრძანებლობა, ჩემი თავის მბრძანებელი მაინც ვიქნები. ეს რაღაცნაირი გამონათქვამი, თითქოს რაღაცა აკლია წინ. წინა ნაწილი დაკარგულია ეტყობა ამ გამონათქვამის და როცა იპოვიან დაახლოებით ასეთი იქნება. ერთხელ მაინც მანდეთ ქვეყანა. და
და ბოლოს ბუალო ამბობდა: სულელი ყოველთვის იპოვის უფრო მეტ სულელს, რომელსაც თავს მოაწონებს. დიდი მადლობა.